Idealistis ნამბობი ამჯერად უკვე პოლონურადაც გამოიცა იანვარში საქართველოს პირველი ლედი სანდრა ელისაბედ რულოვსის ავტობიოგრაფიული ნამუშევარი თბილისში დაიბეჭდა. წიგნის გაყიდვიდან შემოსული თანხა საქველმოქმედო ფონდს სოკოს გადაეცემა ჰუმანიტარული პროექტების განსახორციელებლად. ფონდის დამფუძნებელი და დირექტორი თავად პირველი ლედია წიგნი პოლონელ მკითხველზეა გათვლილი და შეიცავს მარია კაჩინსკას ხსოვნისადმი მიძღვნილ დამატებით თავს პოლონეთში გადაღებულ ფოტოსურათებსა და ასევე მუსიკალურ დისკს. Țigni polonuri targmanis piroeli exemplari Sandra Elisabeth Rulovsma prezentațiamde polonetis pirol ledis Ana Komorovska skadasa tavat prezentația ki Varshavashi Trepi Clubshi gaimarta țigma polonur sazgadoebashi didi interesi gamoiçuia da prezentația sats uamravi adamiani daesro. Gamo, esaris sakartvelos mimart siqvarulis gamo, esaris im adamianebis mimart gamo, vinc Smolenskis tragediis dros daiqopa. Es tsigni aramkholot sakartvelos pirveli ledis autobiografia, aramet zalyan kargi sashvaleba aris sakartvelos popularizatsiis. Aramet tu sakartvelos pirveli ledi am tsigshi garda tavis tskhovrebisa აღწერს ასევე თავის მეგობრობას პოლონეთის პირველ ლედისთან და აღწერს ისტორიას იმ ქართველი ოფიცრების, რომლებიც 1920-იან წლებში ჩამოვიდნენ პოლონეთში